ფრაქციული გაახალგაზრდავა ბაუტრი აქტივი, იმიტომ რომ არის ხალხთან ბეზეთილა მასები რო არიან ნებისმიერ ასაკში. Რატო? ხო კარგად. ნატუკა! Ელას უოცავ კიდევ ერთხელ ბედო ბარბაროს და როგორ შეიძლება რომ აი ეს იგი ჩემო ჯახთან ერთად და ეს იგი მე არ ყოფილიყავი დღეს აქ აი ეს ყველა ნაირილობიანი როგორ მომენტი მადლობა საოცარი სურნელი ტრიალებს ჩვენ სტუდიაში საოცარი ჰანგები სახლმა და ანსამბლ ალილოს წევრებმა მოგვილოცეს ბარბარობა და ნატუკა დიდი მადლობა შენამ შეიძლება ითქვას რომ დღეს ჩვენი მეკვლევი იყავით სწორედ თქვენ ძალიან დიდი მადლობა ყველას და ტელემოყურებელსაც ნატუკა ძალიან მომენატრე აი სტუდიაში რომ ხედავ მე მომენატრე ძალიან მომენატრე აბა მე ხო ვთქვი პატარა სიურპრიზი აი სიურპრიზი კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას მე მინდა რომ მიულოცოთ კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს ხავი ბარაკა ბედნიერება წარმატება სიყვარული ყველაფერი კარგი გისურვოთ და განსაკუთრებულად დღეს ყველა მერთად ვეცადოთ რომ დავიბედოთ რაც შეიძლება ბევრი კარგი მე დაგიბედეთ თქვენ დავიბედეთ